მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ნათელმხილველის ტარო. ასეთ თემაზე, როცა გიყვართ კონკრეტული პიროვნება, მაგრამ გაურკვევლობაში ხართ, არ იცით რას ფიქრობს ის, რა გზნობით არის თქვენს მიმართ. ნახოთ, შევეკითხოთ ალბათ ტაროს ერთი, რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება, რასაც თქვენ ვერ იგებთ, მაგრამ ტარო იცის უკვე. ნახოთ, აბა, ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ეს თემა, თუ რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება, რომელიც შეგიყვარდათ ძალიან. ნახოთ. მისი დუმილი, მისი რეაქციები თქვენთვის არის გაუგებარი. ნახოთ, აბა, რას ფიქრობს. ჯერ პირველ რიგში მოდით შევეკითხოთ, თუ რა არის ეს რა ურთიერთობა, საიდან დაიწყო თქვენი გრძნობები და ასე შემდეგ. ნახოთ. რა ურთიერთობა ეს? ნუ აქ ამოვიდა, თუ მამაკაცებისთვის განვიხილავთ ამ სიტუაციას. თქვენ ჩვენ ხართ აი აქ ესე მარტო ფიქრიანი, ეს იმპერატორია ფიქრიანი და გაინტერესებთ თუ რას ფიქრობს ის კონკრეტული პიროვნება თქვენზე, ხო? აბა ვნახოთ ერთი. ვნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ, თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. ეს არის მხოლოდ ცალმხრივი გრძნობები. თქვენ აკვირდებით ამ პიროვნებას, ყურადღებას გზავნით მისი მიმართულებით. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თქვენ კვებავთ მას თქვენი ენერგიით. რაზედაც ვფიქრობთ, იმას ვკვებავთ ჩვენი ენერგიით. როგორც ეთქობა ამ ადამიანს, აკლია ენერგეტიკული ბალანსი, უფრო სწორად დაბალანსება სჭირდება მის ენერგეტიკას და თქვენგან იღებს ენერგიებს. თქვენგან. მოდით ნახოთ აბა ის დღეები, როცა თქვენ ეს პიროვნება გაიცანით. რამდენად პოზიტიური იყო ენერგეტიკული თვალსაზრისით, ენერგიების თვალსაზრისით, ენერგოინფორმაციული ველის თვალსაზრისით. რამდენად პოზიტიური იყო, რამდენად, ასე ვთქვათ, აი ხვთიური ენერგიები იყო იმ დღეს უფრო მოჭარბებული, თუ ნეგატივიზმი იყო. ნახოთ აბა. ნახოთ იმ დღეებში, როცა თქვენ ეს პიროვნება გაიცანით, როგორი დღე იყო, რა პერიოდი იყო. ეს პერიოდი მამაკაცებისთვის იყო სიცელქის პერიოდი, ხოლო ქალბატონებისთვის მიმღებლობის. აი ესეთი პერიოდი იყო. ქალბატონები წესით კი რა, აი იმ დღეების, იცით რა არის, აი თვარის ფაზები ძალიან მოქმედებს ადამიანებზე, არამარტო ადამიანებზე, საქმიანობაზედაც. ამბობენ, რომ სავსე მთვარეზე საერთოდ მიწათმოქმედი არ მუშაობდა ადრე, მიწაშიც კი არ ჩააგდებდნენ თესლს, რომ ამოსულიყო ის, გესმით? იმიტომ რომ ისოდნენ, რომ ამას კარგი მოსავალი არ მოყვებოდა. აი აქაც ჩანს ესეთი სიტუაცია, თითქოს სავსე მთვარეობაზე დაწყებული ურთიერთობა. მამაკაცის მხრიდან ესეთი ტემპერამენტი, სურვილი ქალთან ურთიერთობის, მაგრამ ქალი ზურგშექცევით. ნახოთ ახლა რა გაგრძელება შეიძლება ჰქონდეს ამ ურთიერთობას. ანდა მოდით ნახოთ თქვენს პარტნიორს რა გრძნობა აქვს თქვენს მიმართ. ანდა სულ თავიდან რა შთაბეჭდილება ჰქონდა თქვენზე. ნახოთ. თქვენზე რა შთაბეჭდილება ჰქონდა ამ პიროვნებას. ვსაუბრობ მამაკაცებისთვის. თქვენზე რა შთაბეჭდილება ჰქონდა. პირველი შთაბეჭდილება, რაც მას დარჩა თქვენზე, ეს იყო ძალიან ყურადღებიანობის, ძალიან, აი არ ვიცი, შეიძლება გაიფიქრა კიდევაც, რომ რა კარგი მეუღლე იქნება. აი რაღაცა ესეთი. ძალიან მოეწონეთ კი ბატონო.
რაღაცა პერიოდი იყო გრძნობები მასში, მაგრამ შემდეგ რა მოხდა? შემდეგ აბა ვნახოთ, ვინმე თუ ჩაერია. ვნახოთ, ვინმე ჩარევა თუ ჩანს აქ. გარეშე პირის ჩარევა თუ ჩანს. გარეშე პირის ჩარევა. იცით რა არის? ამ ადამიანს თითქოს არ უნდა ეხლა რაღაც ურთიერთობაში ყოფნა. ურჩევნია უფრო თავისუფლად თავისთვის ყოფნა, იმიტომ რომ მისთვის აბა ვნახოთ პრიორიტეტი რა არის. დღესდღეობით ვნახოთ, რას აქცევს ყურადღებას. ახ, თქვენ გამოჩნდით აი. თქვენ გამოჩნდით თქვენი გრძნობებით მის მიმართ, ნახეთ. აბა ვნახოთ თქვენი პარტნიორის გრძნობა, ისაა თქვენი პარტნიორის პრიორიტეტი, რასაც აქცევს ყურადღებას. მისთვის თავარია დღეს კარიერული წარმატება. ნუ რაღაცა გზაზე დგას, რაღაცა დასახული მიზანი აქვს. საქმიანობა, სწავლა თუ რაღაც ამდაგვარი. სხვათაშორის კარგი წარმატებაც ელოდება თქვენს პარტნიორს. საერთოდ არ ფიქრობს ეს ადამიანი ამ ეტაპზე დაოჯახებას. მაგრამ აუცილებელი არ არის რაცო დაოჯახდეს, ხო შეიძლება დაუშვათ, შეყვარებული იყოს, შეყვარებული ყავდეს. მაგრამ როგორ რაღაცა იცით, შეყვარებულზე და წუარს ამობს. რატომ? იმიტომ რომ ძალიანად გადართულია ეს ადამიანი თავის წარმატებაზე. მოდით შევხედოთ ერთი თქვენი პარტნიორის ინტერესი თქვენს მიმართ. თქვენი პარტნიორის ინტერესი თქვენს მიმართ. მე ვერ ვიტყვი, რომ ამ ადამიანს არ უფიქრია თქვენზე, ან არ ფიქრობს. ნაწილობრივ ფიქრობს კიდევაც და ამ ადამიანმა იცის, რომ თქვენ ის გიყვართ. მაგრამ ნახეთ, როგორ ჩანს ეს პიროვნება. ეს პიროვნება ცალკე ზურგშექცევით. ზის და ფიქრობს, ფიქრობს, ფიქრობს. მას არ უნდა ეხლა ურთიერთობაში ყოფნა თითქოს. თითქოს არაწყობს თქვენი კანდიდატურა, ასე ვთქვათ, როგორც აი შეყვარებული რო იყოს თქვენი. Ну, რაღაცა ყოველ შემთხვევაში აკავებს ამ პიროვნებას. შეიძლება სხვა ყავს გულში. აბა ვნახოთ, მისი გული რამდენად არის თავისუფალი. რამდენად არის თავისუფალი აი ამ სიყვარულისგან. აბა შევხედოთ ერთი. აი აქ ჩანს, ნახეთ, ვისკენ იყურება, შეხედეთ. აი. ამოვიდა ესეთი რაღაცა. ფლირტი, სიყვარულით დგას ვიღაც. შეიძლება ეს უფთა სიყვარულიც არ არის, უბრალოდ მოსწონს ეს. საუბარი არის იმ პიროვნება, რომელიც თქვენ გიყვართ, ხო გესმით? ანუ მისი ყურადღება არის სხვისკენ, სხვისკენ არის მისი ყურადღება. თქვენსკენ არის ზურგით შემოქცეული. ნახოთ ახლა რამდენად არის პერსპექტივა, რომ შეიცვალოს ეს სიტუაცია და თქვენკენ შემოტრიალდეს. აბა ნახოთ ერთი რამდენად არის ამ სიტუაცია. ფაქტიურად ახლა ეს ადამიანი, თქვენი პარტნიორი, თქვენი შეყვარებული არის გაურკვევლობაში თქვენ და ის. ან თქვენზე უნდა გააკეთოს არჩევანი, ან მასზე. აბა ვნახოთ ერთი მაინტერესებს მასზე რამდენად. აი ესე გავაკეთოთ, მოდით. ესე გავაკეთოთ მაშინ ახლა. აქეთკენ იყავით თქვენ, აქეთკენ ის. ესე იგი არჩევანში არჩევანს ვერ აკეთებს, არჩევანს. აქეთ ხართ თქვენ, აქეთკენ ის. ნახოთ. აქეთ თქვენ, აქეთ ის. თქვენ და ის. თქვენ და ის. თუ თქვენზე იქნება საუბარი, თუ თქვენზე იქნება საუბარი, აქ ჩანს სამიანის კვერთხები. ამ შემთხვევაში უპირატესობას ანიჭებს თავის საქმიანობას, კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს. მაგრამ იყავით თქვენც, როგორც ასეთი ურთიერთობა, ურთიერთობას ამჯობინებს უფრო კარიერას, ფინანსებს და ბიზნესს. რაღაცა თავის საქმე აქვს. ანუ ნახეთ, თუ თქვენ აგირჩევთ, ხო? თქვენ და კარიერა, ხო? აი კარიერას ირჩევს.
თქვენთან შედარებით. მაგრამ თუ იმ პიროვნებაზე ფიქრობს, მაშინ იმ პიროვნებას აირჩევს. ანუ პრიორიტეტული არის ეს პიროვნება თქვენთან შედარებით. სამწუხაროდ, აქ ესეთი პასუხია. მამაკაცებისთვის ვამბობ. მამაკაცებისთვის. ესე იგი, ამ ადამიანს უფრო მოსწონს აი ეს, ვინც არის ეხლა, ახალი შემოსული მის ცხოვრებაში. აბა ვნახოთ ეხლა დროთა განმავლობაში. დროთა განმავლობაში რამდენად კმაყოფილი იქნება აი ამ პიროვნების, აი ამ მეორე პიროვნების. ეს ჩაფიქრებული თქვენი. დროთა განმავლობაში ამოდის ისე, რომ ამ პიროვნების მიმართ მას გრძნობა, გაუქრება. ხვდებით ხომ? ანუ აქ საინტერესოა, ესე იგი, რამდენი წლის არის ეს თქვენი პარტნიორი, თქვენი მოწონებული, თქვენი შეყვარებული, რომ აი ასე მერყეობს, ასე თამაშობს გრძნობებთან. ახალგაზრდაა, სავარაუდოდ 25-ო, ესე 26 წლის. აბა თქვენთან დაკავშირებით რჩება თქვენი კანდიდატურა, ხო? აბა ვნახოთ, რჩება თქვენთან, აბა როგორ იზავს ახლა თქვენთან მისი გრძნობები. აი ნახეთ, თქვენთან მისი გრძნობები. თქვენ სერიოზულად მოიაზრებით, როიცოდეთ. მაგრამ როგორი რაღაცა, იცით, აი თქვენ უნდა გადადგათ უფრო თამამი ნაბიჯები. აუცილებლად თქვენ უნდა გადადგათ თამამი ნაბიჯები. აქ საჭიროც არის. იმიტომ რომ ეს თქვენი პარტნიორი ჩანს, როგორ იცით, თითქოს სურვილი აქვს, მაგრამ ვერ ბედავს. თანაც სერიოზული სურვილი. ხოლო აი იმასთან კი, საერთოდ დამთავრებულია ყველანაირი გრძნობა, ყველანაირი სურვილი. ეს უკვე დასრულდა. აი თქვენთან კი გრძელდება, ისევ გრძელდება და გრძელდება. აბა ვნახოთ ერთი თქვენი ნაბიჯები რა შედეგს გამოიღებს მასთან მიმართებაში. აქ ჩანს ვერთხების რაინდი. ამ ადამიანის, უფრო სწორად თქვენი ნაბიჯები ამ ადამიანს გაახალისებს, გააბედნიერებს. ასე რომ ნახეთ ახლა შევაჯამოთ. თქვენი მკვეთრი ნაბიჯები ამ ადამიანს ბედნიერებას მოუტანს. მიხვდით ხო? ასე რომ იმოქმედეთ. ამ ადამიანს თქვენ გააბედნიერებთ თქვენი სიყვარულით. იმოქმედეთ. შეიძლება თავი შეიკავოს, ისა თავი დაიფასოს, მაგრამ თქვენთან ბედნიერი ჩანს. აი ასე შემოკარგებ. არ ინერვიულოთ არაფერზე. მოქმედება სჯობს უმოქმედობას. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ტარო ასე თემაზე. რას ფიქრობს თქვენი შეყვარებული იმ დროს, როცა თქვენ გიყვართ, როცა გაურკვევლობაში ხართ და არ იცით მისი გრძნობები, ვერ ერკვევით მას უყვარხართ თუ არა, მისი დუმილი რას ნიშნავს, ხო? გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტაროში. გახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამიკავშირდით, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.